დღეს დასრულდა აჭარის ქართული ჯიდოების ფედერაციის მცდელთა და მსაჯთა კვალიფიკაციის ასამაღლებელი სემინარი. 4 დღის განმავლობაში ჩვენმა ბენეფიციარებმა როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული კურსი საკმაოდ წარმატებულად გაიარეს. დღესვე მოხდა სემინარის მონაწილეთა სერტიფიკატების გადაცემა, შემაჯამებელი აქტივობები და კიდე ერთხელ თვალი გადავავლეთ დინამიკაში 4 დღის განმავლობაში თუ რა გააკეთდა ამ სემინარზე, რა შევითვისეთ, რა შევისწავლეთ და მინდა გითხრათ, რომ მე პირადად ვაკვირდებოდი ოთხდღიან აი ამ დუღილს, ასე ვთქვათ, ამ ცხოველ ინტერესს, დისკუსიას, მსჯელობას, სწავლებას, როგორც ჩვენი უფროსი კოლეგების და მეგობრების, ისე ჩვენი მცდელების და მსაჯების მხრიდან და საბოლოო ჯამში კიდე ერთხელ დავრწმუნდი, რომ ქართული ჭიდაობის მიმართ ინტერესი, ჩართულობის ხარისხი ჩვენი ავტონომიური რესპუბლიკის მუნიციპალიტეტების სასპორტო სკოლებში, სპორტულ ცენტრებში და სპორტულ ორგანიზაციებში მომუშავე მცდელების, ფედერაციის მსაჯების, იმ კონტინგენტის, ვინც აჭარის სინამდვილეში ქართული ჭიდაობის აი ამ ჩვენი ეროვნული საგანძურის ცნობადობის ამაღლებას, მასში ახალგაზრდა თაობის უფრო მეტად ჩართულობას, ასე ვთქვათ, ერთგვარ მონიტორინგს უწევს ხელს, კიდე ერთხელ დამარწმუნა ამ პროცესებმა, რომ ჩვენ გავაგრძელებთ მედგრად ცვლას სასურველი შედეგების მიღწევისათვის, გავაგრძელებთ გზას იმ პროფესიული უნარების შესათვისებლად, რაც აი ამ 4 დღის განმავლობაში აღმოჩნდა, რომ არ გვაქვს და სამერმისოდ გვექნება იმის იმედი, რომ ჩვენი ერთად, ერთ მუშტად, ერთ აზრად და ერთ საქმედ გაერთიანება ძალიან მნიშვნელოვანია აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში, ზოგადად ქართული ჭიდაობის განვითარებისათვის.